უძველესი დროიდან ტრადიციული გაგებით ქალი ოჯახის მომლელად ითვლებოდა. ქალი ზრდიდა შვილებს. კაცი კი აკეთებდა ყველაფერს, რომ უზრუნველაყო ისინი. უკვე ძალიან დიდი ხანია, რაც ქალების ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. შეიცვალა ჩვენი როლი. Ჩვენ უფრო მეტად აქტიურები და ჩართულები გავხდით საზოგადოებრივ ცხოვრებაში. Მაგრამ თავად სულ სხვა საკითხია. Როგორ შეუთავსოთ ერთმანეთს საქმიანობა და ოჯახური ფუსფუსი ისე, რომ ყურადღება არაფერს მოვაკლოთ? Სულ უფრო ბევრი ქალი დგება არჩევანის წინაშე. ქორწინება თუ კარიერა. ან უშლის კი ეს ყველაფერი ერთმანეთს ხელს? მოკლედ, არსებობს ქალების რამდენიმე კატეგორია. ის, ვინც ირჩევს ოჯახს, ის, ვინც ირჩევს კარიერას და ის, ვინც მუდმივად ცდილობს ეს ორი რამენაირად ერთმანეთს შეუთავსოს. Საქმიანი ქალი. Მუშაობს ბევრს, სულ ჩქარობს. Შესაძლოა ბევრ უინტერესო ადამიანთან უწევდეს ურთიერთობა. Ცდილობს არ გამოაჩინოს სისუსტეები. Უწევს კონკურენციასთან შერკინება. დიასახლისი. Აქვს რამდენიმე რეჟიმი. დალაგება. დახარისხება. კულინარია. Რეცხვა. Smenda. Sauto. Saqidlebi, natesavebi da bavshvebi. Misi rutina upro ertperovani da intelektualurat sustia. Sakmiani kali realizebulia, tsarmatebulia. Kargi reputatsia aqs. Upro bevri ramitsis sazogadoebrivi tskhovrebisa da saintereso movlenebis shesakheb. Finansurat uzrunelqopili da damoukidebelia. Უფრო გახსნილია ახალი ურთიერთობებისთვის და ნაკლები შეზღუდვები აქვს. დიასახლისი არ ნერვიულობს საქმიან ურთიერთობებზე. ნაკლებად იტვირთება, რადგან არ გრძნობს პასუხისმგებლობას დამქირავებლის წინაშე. მეტი შესაძლებლობა აქვს მოუაროს თავს. ქალი უნდა იყოს ძლიერი. ქალმა უნდა შეძლოს დამოუკიდებლად ცხოვრება. Მე არ მივეკუთვნები იმ ქალებს, რომლებიც დამოკიდებულები არიან მხოლოდ მამაკაცზე, თუმცა მე მამაკაცი მაძლიერებს. Მე მეიმედებოდა დედა ჩემი და ამიტომ ვიცოდი, რომ რაღაც იმ ყოფით პრობლემას, რაც ჩემში სჭირდებოდა იმ მომენტში, ის მოაგვარებდა. Მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არ მყოლოდა დამხმარე, აუცილებლად გადავანაწილებდი დროს შვილისთვისაც და სამსახურისთვისაც. ეს არ არის რთული, ეს არის მთავარი მონდომება. Ara, მე ვთვლი, რომ მე მაინც და მაინც წარმატებული კარიერა არ შემიქმნია ჯერ და არ მიმიღწევია მწერვალებისთვის, მაგრამ მეტაკლებად რეალიზებული ადამიანი ვარ და ესეც გარკვეულწილად იმ პრობლემას, რასაც ქვია კარიერა ან ოჯახი ქალისთვის, უქმნის პრობლემას, იმიტომ რომ ხა შეიძლება კონკრეტულად ასე არჩევანის წინაშე არ გაყენებს ყოველდღიურად, მაგრამ ის დრო, რაცაც შენი სამსახური მოითხოვს, აკლდება შენს ოჯახს და შენ შვილს. ვთვლი, რომ თუ კი ქალბატონს ეს ყველაზე მეტ სიამოვნებას ანიჭებს და სახლში ყოფნა მისთვის და ბავშვების აღზრდა, ალბათ ამაზე ძვირფასი ქალისთვის ალბათ არაფერი არ არის, მაგრამ მაშინ არ უნდა დაიწუწუნო, რომ ვარ სახლში, მინდა სამსახურის დაწყება და ვერ ვიწყებ. ძალიან თუ მოინდომებს ადამიანი რაღაცა პატარა საქმით, მას ყოველთვის შეუძლია, რომ დაკავდეს. მთავარია, რომ უნდა გინდოდეს. დანაშაულად მიმაჩნია ქალების სახლში გამოკეტვა. მე ვთვლი, რომ ყველა უნდა იყოს დასაქმებული და ყველას უნდა ჰქონდეს თავის კონკრეტული საქმე. ამის პარალელურად უნდა ვითარდებოდეს ის ცხოვრება, რომელსაც პირადი ცხოვრება ქვია. ამის გარეშე ადამიანი უბრალოდ კვდება. მაინც შვილის სასარგებლოდ ვიღებ გადაწყვეტილებებს, მიუხედავად ყველაფრისა რა. და სულ დანაშაულის გრძნობა მაქვს. მაგრამ ერთიც არის. შეიძლება ამის დარეგულირება, თუ ადამიანს ძალიან უნდა. Დაუშვათ არჩევანის წინაშე, რომ დაუმდგარიყავი, რომ ეს უნდა ყოფილიყო ამერჩია, ოჯახი თუ კარიერა, აი ასეთ ულტიმატუმს და ასეთ წინადადებას ქმარი, რომ მყოლო და მე არ მივიღებდი. ესეთ საყვარელი ადამიანი, როდესაც ეგეთი კაბალური პირობების წინაშე და არჩევანის წინაშე გაყენებს, ის
ძნელით წარმოსადგენია, რომ დიდხანს დარჩეს შენ საყვარელ ადამიანად, თუნდაც შენ რომ იმ წუთში მის პოზიცია გაითვალისინო და მის გამო დათმო რაღაც. თუმცა ფიქრობ, რომ ეს ერთმანეთს ხელს ნამდვილად არ უშლის და არ არის საჭირო შეწირო შენი პირადი ცხოვრება იმისთვის, რომ იმუშაო და გახდე წარმატებული. დამერწმუნეთ, რომ მამაკაცებს ძალიან ხიბლავ წარმატებული ქალები. მარტივია, უფრო სასურველი ხარ, უფრო საინტერესო ხარ, უფრო მრავალმხრივი ხარ და უფრო მეტ ხანს გრძელდება და უშუალოდ ჰარმონია ურთიერთობაში, როცა რეალიზებული ხარ. ნამდვილ ქალს ყოველთვის მაქსიმუმი სჭირდება. გაიხსენეთ, რამდენი მაგალითი არსებობს იმისა, ვინც შეძლო სრულფასოვანი და რეალიზებული ცხოვრება.